იუსტიციის უმაღლეს საბჭოში სხდომა მიმდინარეობს, რა საკითხებს განიხილავენ საბჭოს წევრები. არჩილ ტატუნაშვილის სიკვდილის შემდეგ ღირსების ორდენით დაჯილდოვდა სახელმწიფო ჯილდო საქართველოს პრეზიდენტმა ტატუნაშვილის ოჯახს გადასცა. ნარკოპოლიტიკის რეფორმა საკითხზე ხვალ უმრავლესობის სხდომაზე იმსჯელებენ. მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. პატივისცემის ღირსებისა და საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრი ანედოლიძე ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარის და მოსამართლე დიმიტრი გვიტიშვილს უჩივის. დოძის განცხადებით გვიტიშვილმა მის წინააღმდეგ ცრუ ინფორმაცია გაავრცელა, თითქოს 2008 წლის აგვისტოს ომის დროს რუსეთში იმყოფებოდა. მან დღეს სარჩელით საქალაქო სასამართლოს მიმართა. დღეს ეს საკითხი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს სხდომის მიმდინარეობისას მედიასთან განხილვის თემა იყო. თევნა ხუბულავა განარცობს თემას ახლა პირდაპირ ეთერში. თევნა გისმენთ. მარიამ, ახლა უკვე დიმიტრი გვიტიშვილს და ანედოლიძეს შორის არსებულმა დაპირისპირებამ სამართლებრივ სივრცეში გადაინაცვლა. ანედოლიძემ დღეს კიდევ ერთხელ განმარტა, თუ რა გახდა მის მიერ ამ სარჩელის მომზადების საფუძველი. მან აღნიშნა, რომ დიმიტრი გვიტიშვილი მაშინ, როდესაც მედიაში საუბრობდა იმასთან დაკავშირებით, რომ ანედოლიძე 2008 წლის ომის შემდგომ მუშაობდა კვლევით ორგანიზაციაში, რომელსაც აფინანსებდა რუსეთი, საუბრობდა, როგორც ანედოლიძე ამბობს, მტკიცებულებების გარეშე და ეს ემსახურებოდა მისი რეპუტაციის შელახვას. ანედოლიძემ კიდევ ერთხელ განმარტა, რომ ეს კვლევითი ორგანიზაცია არ ფინანსდებოდა რუსეთის მიერ, ეს იყო ჰოლანდიური კვლევითი ორგანიზაცია და როგორც აღნიშნე, ხაზი გაუსვა რამდენჯერმე იმას, რომ კონკრეტული მტკიცებულებების გარეშე საუბრობდა დიმიტრი გვიტიშვილი. რაც შეეხება თავად დიმიტრი გვიტიშვილის განცხადებას ამ სარჩელთან დაკავშირებით, ის სამართლებრივად არაფასებს ამ სარჩელს, რადგან ელოდება ჯერ მის ჩაბარებას, თუმცა რაც შეეხება მის მიერ მედიაში გაჟღერებულ განცხადებებს, ის აცხადებს, რომ კვლავ ამ პოზიციაზე რჩება. გააჟღერა ცრუ ინფორმაცია და ეს მიზანმიმართულად გააკეთა იმისთვის, რომ დაეზიანებინა ჩემი საქმიანი რეპუტაცია და საზოგადოების რწმენას შეერყა ჩემს კრიტიკაში სასამართლოს მიმართ. მოსაზრებები დაცულია ჩვენი კონსტიტუციით შესაბამისად მხოლოდ და მხოლოდ ფაქტებზე. არის სარჩელი მიმართული და სწორედ ფაქტები წარმოთქვა დიმიტრი გვიტიშვილმა და ეს ფაქტები ყველა იყო სიცრუე, ის რომ მე მუშაობდი რუსულ ორგანიზაციაზე, ის რომ მე ნამყოფი ვარ რუსეთში ომის დროს, ეს არის მტკნარი სიცრუე, ყველა ტყუილი ფაქტი და მე როგორც მოსარჩელის მაგ საშუალება გავასაჩივრო სამწუხაროდ მხოლოდ ფაქტები. მოქმედი ეთიკური წესებიდან გამომდინარე, აგრეთვე იქიდან გამომდინარე, რომ მე პატივს ვცემ ჩემს სტატუსს და ასევე იმ ჩემს კოლეგას, რომელსაც ამ საქმის მე ვიტყოდი, რომ შოუს ელემენტებით საკმაოდ დატვირთული საქმის განხილვა მოუწევს, ისედაც არაკომფორტული იქნება მისთვის დოლიძის საზოგადოების პირობებში ამ საქმის განხილვა. მე თავს შევიკავებ ამ ეტაპზე კომენტარის გაკეთებისგან. იმ ცნობების მოთხოვნის უარყოფას მე არ დავეთანხმები, აქვე გიცხადებთ, ეს შემიძლია მხოლოდ განგიცხადოთ, კიდევ ამბობ, თავს შევიკავებ კონკრეტული არგუმენტაციით წარმოდგენისგან. ყველასთვის ხელმისაწვდომია ჩემი კომენტარი, მე იმ კომენტარს რა თქმა უნდა ვეთანხმები, მე არ ვთვლი, რომ მისი პატივი და ღირსება არის შელახული. რაც შეეხება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს სხვა წევრების განცხადებებს ამ საკითხთან დაკავშირებით, ისინი დეტალებზე არ საუბრობენ, არაფასებენ ამ სამართლებრივ დავას. მაგალითად, გიორგი მიქაუტაძემ აღნიშნა, რომ დეტალებში ვერ შევა, რადგან ეს შესაძლოა მისი მხრიდან გარკვეულწილად სასამართლოს საქმიანობაში ჩარევაც კი იყოს, თუმცა არც ის უარყოფს იმ განცხადებებს, რაც ანედოლიძის საქმიანობასთან დაკავშირებით გაუკეთებია. ვინაიდან გადაწყვიტა ქალბატონმა ანამ, რომ სასარჩელის შეტანით, ასე ვთქვათ, დაიცვას თავისი უფლებები, მე კომენტარებისგან და შეფასებისგან თავს შევიკავებ, იმიტომ რომ არ იქნება ეს ჩემი მხრიდან სწორი და მე პატივს ვცემ ჩემს პოზიციასაც და იმ მოსამართლისასაც, რომელმაც უნდა განიხილოს ეს საქმე. მე სურვილი მაქვს, რომ ყველა წევრი ვსჯელობდეთ იმაზე, რაც სასამართლო სისტემისთვის არის მნიშვნელოვანი და სურვილი მაქვს, რომ საბჭოს ფარგლებში იყოს მსჯელობა ყველა ადეკვატურ და ყველა აქტუალურ საკითხზე, რომელიც სასამართლო სისტემას დაეხმარება. შეეხება სარჩელს, ეს არის ნებისმიერი ადამიანის უფლება და თავად შეუძლია გადაწყვიტოს მიიღოს თუ არა შესაბამისი სამართლებრივი ზომები. ამიტომ
ვერაფერს ვიტყვით. ყველა ადამიანი თვითონ იღებს გადაწყვეტილებას შეიტანოს თუ არა ნებისმიერი ტიპის არჩევარისთვის არჩევება. თავარი გამოწვევა, რაც იქნება, ეს არის ამ სარჩელის, ამ საქმის მიუკერძოებლად განხილვა. საყურადღებოა ის, რომ მოპასუხე მხარე ამ შემთხვევაში არის გავლენიანი ჯგუფის წევრი, მოქმედი მოსამართლე, იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოქმედი წევრი, შესაბამისად იმედს ვიტოვებთ, რომ სასამართლო აღნიშნულ სარჩელს განიხილავს მიუკერძოებლად და ასევე განიხილავს საქმისათვის მნიშვნელოვან ყველა გარემოებას სათანადოდ და სამართლიანად. როგორც უკვე მოისმინეთ, ძირითადად საბჭოს ხდომის მიმდინარეობის პარალელურად მედიასთან საბჭოს წევრები ყურადღებას ამახვილებდნენ სწორედ ანადოლიძის სარჩელთან დაკავშირებით, თუმცა გეტყვით იმას, რომ გარდა ამისა, დღეს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ხდომაზე განიხილეს 11 საკითხი. მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო პროექტი, რომლის მიხედვითაც საბჭოს არამოსამართლე და მოსამართლე წევრების თანამდებობრივი სარგო უნდა გახდეს თანაბარი იმ წევრების, რომლებიც საქმიანობენ სააპელაციო სასამართლოში. ეს იყო გიორგი მიქაუტაძის ინიციატივა, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით საბჭოს წევრებმა დღეს ვერ იმსჯელეს და ეს საკითხი შემდგომი ხდომისათვის გადადეს. ასევე, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, უვადოდ გამწესებასთან დაკავშირებით ერთი განცხადება შევიდა საბჭოს ხდომაზე. მადლობთ თეონა ხუბულავა გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრეზიდენტი ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებსა და პროფესორებს ხვდება. გიორგი მარგულაშვილმა სტუდენტებს 26 მაისის დაგეგმილ ღონისძიებებთან დაკავშირებით მიაწოდა ინფორმაცია და საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლის თავის მნიშვნელობაზე ისაუბრა. პრეზიდენტმა ვრცლად ისაუბრა ქართველ გმირებზეც. მარგულაშვილი ახლა სტუდენტების შეკითხვებს პასუხობს. დეტალებით ლიკა ალელიშვილი ჩაგვერთება პირდაპირ ეთერში. ლიკა, გისმენთ. მარიამ, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ, საქართველოს პრეზიდენტი ახლა პასუხობს სტუდენტებისა და პროფესორების შეკითხვებს. მანამდე კი გიორგი მარგულაშვილმა ვრცლად ისაუბრა საქართველოს ისტორიის შესახებ, დამოუკიდებლობის შესახებ. როგორც გიორგი მარგულაშვილმა განაცხადა, 26 მაისს ქართული საზოგადოება სათანადოდ ღირსეულად აღნიშნავს დამოუკიდებლობის იუბილეს. რაც შეეხება სხვა თემებს, დღეს საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა სტუდენტებთან შეხვედრისას, რომ საქართველოში დღემდე არსებობს ადამიანები, რომლებიც სამშობლოს დამოუკიდებლობას ეწირებიან. გიორგი მარგულაშვილმა სტუდენტებს, ახალგაზრდებს მოუწოდა, რომ ეს გმირები არ დაივიწყო და საზოგადოებამ მათ ყოველთვის ეს პატივი და მათ ხსოვნას პატივი მიაგოს. გიორგი მარგულაშვილმა დღესვე სტუდენტებს, ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტებსა და პროფესორ მასწავლებლებს მიაწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რამდენიმე თვის წინ ოკუპირებული ცხინვალის იზოლატორში წამებით მოკლული არჩილ ტატუნაშვილს დღეს ღირსების ორდენი გადასცა. სულ რამდენიმე საათის წინ მე არის ერთდროულად ტრაგიკულიც, აღსაფრთოვანებელიც და გარკვეულწილად აღმწერიც ჩვენი ისტორიის. სულ რამდენიმე საათის წინ მე არჩილ ტატუნაშვილი სიკვდილის შემდეგ დავაჯილდოვე ღირსების ორდენით. და ეს კვირა დაიწყო ამ აქცენტით. ბრძოლის მთავარი აქცენტი გადის ჩვენს რწმენაზე, რომ ჩვენ გავამთლიანებთ ჩვენ ქვეყანას, ჩვენს რწმენაზე, რომ ეს ქვეყანა იქნება ძლიერი, თანამედროვე, ევროპული და ვერავინ ამას ვერ შეცვლის. და ეს ამ რწმენის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯები არის ის მართულ ხლართებიც, რომლის ფონზეც ჩვენ ვაშენებთ ჩვენს დემოკრატიას და ის მკვლელობებიც, როგორც იყო ოთხოზორიას მკვლელობა, როგორც იყო ტატუნაშვილის მკვლელობა. აი ამ ფონზე ჩვენ გვაქვს იმის უნარი და იმის სიამაყე, რომ 100 წელი ჩვენი პირველი რესპუბლიკის აღნიშნოთ. საქართველოს პრეზიდენტმა დღესვე სტუდენტებსა და ლექტორებს ინფორმაცია მიაწოდა 26 მაისს დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ. როგორც გიორგი მარგულაშვილმა განაცხადა, მისი მოწვევით 26 მაისს საქართველოს 6 ქვეყნის პრეზიდენტი ეწევა. როგორც გითხარით, შეხვედრა ამ დრომდე გრძელდება და გიორგი მარგულაშვილი ამ დროისთვის სტუდენტების შეკითხვებს პასუხობს. მადლობთ ლიკა ალელიშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრეზიდენტმა განსაკუთრებული მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის და პიროვნული სიმამაცის გამოვლენისთვის არჩილ ტატუნაშვილის სიკვდილის შემდეგ ღირსების ორდენით დააჯილდოვა. სახელმწიფო ჯილდო გიორგი მარგულაშვილმა არჩილ ტატუნაშვილის ოჯახის წევრებს დღეს სასახლეში გამართული შეხვედრისას გადასცა. გიორგი მარგულაშვილმა ტატუნაშვილის ოჯახის წევრებისგან დეტალური ინფორმაცია მოისმინა გამოძიების და ექსპერტიზის მიმდინარეობის შესახებ, ასევე შეხვედრისას საუბარი შეეხო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში რუსეთის წინააღმდეგ შესეტან სახელმწიფოთა შორის განაცხადს.
ჩვენ გვინდა უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ საქართველოს პრეზიდენტს, რომელმაც დღეს არჩილ ტატუნაშვილი ღირსების ორდენით დაჯილდოვა. ძალიან დიდი მადლობა ამ დაფასებისთვის. ჩვენ მუდმივად გრძნობთ პრეზიდენტის გვერდში დგომას ამ საქმესთან დაკავშირებით. არაერთი შეხვედრა ჰქონია ადმინისტრაციის წარმომადგენლებთან. რაც შეეხება თავად არჩილ ტატუნაშვილის საქმეს, ჩვენ ვამზადებთ აღნიშნულ საქმეს ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში წარსადგენად, ადამიანის უფლებათა ცენტრი, როგორც არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც წარმოვადგენ, ჩვენ ვამზადებთ ამ საქმეს, რომ წარვადგინოთ ევროპულ სასამართლოში. საქართველოს სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინში 2 დღეში ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში 2008 წლის აგვისტოს ომის საქმის ბოლო ღია განხილვა გაიმართება. საქართველოს არჩელი რუსეთის მიერ სიცოცხლის უფლების დარღვევებს, წამების, არაადამიანურ ან დამამცირებელ მოპყრობას, ასევე თავისუფლებისა და უსაფრთხოების საკუთრების, განათლების და გადაადგილების თავისუფლების დარღვევებს ეხება. პარლამენტის თავმჯდომარის შეფასებით საქართველოს მთავრობამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ არჩელი წარმატებით დასრულდეს 23 მაისს დიდი პალატის მოსმენა თბილისის დროით 11 საათზე დაიწყება. ჩვენ მქონდა საგანგებო შეხვედრაც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, იუსტიციის მინისტრთან და განვიხილეთ ამ სარჩელის საკითხები. ვფიქრობთ, რომ მთავრობამ გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ ეს საქმე იყოს ჩვენი ქვეყნისთვის წარმატებული და დანარჩენი არის უკვე დამოკიდებული, რა თქმა უნდა, სტრასბურგის სასამართლოზე. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრა გიორგი კვირიკაშვილის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან მაიკ პომპეოსთან ერთად საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარულ სხდომას გახსნის. საქართველოს მთავრობის მეთაური მონაწილეობას მიიღებს ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობის ყოველწლიურ კონფერენციაში, რომელიც ვაშინგტონში შეერთებული შტატების მშვიდობის ინსტიტუტისა და Heritage Foundation-ის ორგანიზებით იმართება. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია ორმხრივი შეხვედრები როგორც აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ისე კონგრესის სხვადასხვა კომიტეტის ხელმძღვანელთან. 23 მაისს პრემიერ-მინისტრი საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის 100 წლისთავისადმი მიძღვნილ მიღებას დაესწრება, რომელიც საქართველოს საბჭოს ორგანიზებით გაიმართება. ჩვენ განვიხილავთ ორმხრივ თანამშრომლობის ყველა მიმართულებას. იგეგმება შეხვედრები აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ჩვენ აღნიშნავთ საქართველოს პირველი რესპუბლიკის 100 წლის თავს, რომლის ფარგლებშიც უკვე მეორედ გაიმართება სტრატეგიული პარტნიორობის კონფერენცია. შეხვედრა მოგცემს შესაძლებლობას, რომ განვიხილოთ ის პროგრესი, რომელიც ორმხრივ ურთიერთობებში გვაქვს მიღწეული და მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ 2017 წელი იყო განსაკუთრებულად წარმატებული ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებში და ასევე ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ვიმსჯელოთ მომავალ ნაბიჯებზე. ნარკოპოლიტიკის რეფორმაზე ხვალ უმრავლესობის სხდომაზე იმსჯელებენ პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით ნარკოპოლიტიკის საკითხზე უახლოეს პერიოდში შეთანხმდებიან. ირაკლი გობახიძემ აღნიშნა, რომ მთავარი ამოცანა ისეთი დოკუმენტის შექმნა, რომელიც ქვეყანაში ჰუმანურ ნარკოპოლიტიკას უზრუნველყოფს და მაქსიმალურად შეუწყობს ხელს ნარკომომხმარებლების შემცირებას საქართველოში. მისი თქმით, ნარკოპოლიტიკის თემაზე პარლამენტი უკვე დიდი ხანია მუშაობს და ეს პროცესი კიდევ ერთი თვით გახანგრძლივდა. დოკუმენტზე მუშაობის ვადა მომავალი თვის დასაწყისში იწურება. მე ვფიქრობ, რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენ მოვახერხებთ შეთანხმების მიღწევას დოკუმენტთან დაკავშირებით. ჩვენი ამოცანაა ჩამოაყალიბოთ ისეთი დოკუმენტი, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში ჰუმანური ნარკოპოლიტიკის წარმოებას და რომელიც მაქსიმალურად ხელს შეუწყობს ნარკომოხმარების შემცირებას საქართველოში. ჩვენ ვადა გვაქვს 7 ივნისამდე გადადებული, როდესაც უნდა ჩატარდეს იურიდიული კომიტეტის სხდომა უკვე შეჯერებული ვარიანტით. დღეს საკმაოდ ხანგრძლივი კონსულტაციები იყო ამ თემაზე და ხვალაც უმრავლესობის ფორმატში იქნება შეხვედრა და პრინციპულად ვიმსჯელებთ ყველა ამ თემაზე. პრინციპული თემა არის ვადები დეკრიმინალიზაციასთან მიმართებაში, ანუ კიდევ ერთხელ ხალხს აუხსნათ. საუბარია, რომ ციხეში არ გაუშვათ ნარკომომხმარებლები და იყოს ჰუმანური ნარკოპოლიტიკა. უნდა შევეცადოთ, რომ ისეთი ნარკოპოლიტიკა გქონდეს, რომელიც საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფების ინტერესებს მაქსიმალურად დააბალანსებს და იქნება ორიენტირებული ორ რამეზე. იქნება ორიენტირებული მომხმარებლების შემცირებაზე და იმავდროულად იქნება ორიენტირებული ადამიანის უფლებების დაცვაზე. ეს ძალიან რთული პროცესი არის, თუმცა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მოკლე დროში ჩვენ დავასრულებთ ამ პროცესს. აქ იყო საუბარი ცილიანად მოიხსნას თუ არა სისხლის სამართლის დანაშაულის პასუხისგებლობა ამ ნარკომოხმარებაზე თუ არ უნდა მოიხსნას, რა დოზა შეიძლება ჩაითვალოს პირადი მოხმარება და რა უკვე
დიდი ოდენობა. ანუ ესეთი ნიუანსებზეა საკითხი არსებული, რაც ნიშნავს კრიმინალი, სამართლის პასუხისმგებლობას ნებისმიერ მოხმარებას, ეს არ შევცვალეთ, მაშინ უბრალოდ პოლიტიკურ არჩევანის წინაშე დავდგებით, რომელი აუჩვენთ. მაგრამ საბოლოო ჯამში მე ვფიქრობ, ჰუმანური ნარკოპოლიტიკა, ზრუნვაზე ორიენტირებული ნარკოპოლიტიკა ზუსტად მაგას ნიშნავს, რომ ადამიანი ციხეში არ უნდა წავიდეს ნარკო მოხმარებისთვის. 12 მაისს კლუბებში ჩატარებული სპეცოპერაციების ღამეს სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების თაობაზე განცხადებით ომბუდსმენის აპარატისთვის ჯერ არავის მიუმართავს. ამის შესახებ სახალხო დამცველის მოადგილემ განაცხადა. გიორგი ბურჯანძის თქმით, მსგავსი მიმართვა არ იყო, თუმცა ხელხაზე გარკვეული შემთხვევა დაფიქსირდა, რომელსაც სახალხო დამცველის აპარატი სწავლობს. ასევე აპარატი გამოთხოვილ ინფორმაციებს ელოდება და საჯარო წყაროებში გავრცელებულ ვიდეო მასალებსა და კონკრეტული პირების ინფორმაციებს სწავლობს. პარასკევამდე სახელმწიფოს აპარატისთვის ესეთი განცხადებით მიმართული არ იყო, ჰქონდათ ხელხაზე დაფიქსირებული გარკვეული შემთხვევა, რამდენიმე შემთხვევები, რომელსაც სწავლობდით. არანაირი ამ შემთხვევაში ოფიციალური განცხადება არ გვაქვს ამ მიმართებით. ჩვენ ამ ეტაპზე, რასაც ვაკეთებთ, არის სწავლობთ საჯარო წყაროებში არსებულ მონაცემებს, ეგულისხმება ვიდეო ჩანაწერები და კონკრეტულ პირთა მიერ გავრცელებული ინფორმაციები, ასევე გამოვითხოვოთ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროდან. ჩვენ გვინდა ვნახოთ რამდენად კანონიერად განხორციელდა სპეციალური ოპერაცია კონკრეტულ კლუბებში, ასევე გვაინტერესებს ადმინისტრაციული დაკავებების შემდგომ რამდენად სწორად განხორციელდა. აქტივისტი გიორგი აბედავა აცხადებს, რომ 17 მაისს საპატრულო პოლიციამ უკანონოდ დააკავა, როგორც ის ამბობს, რუსთაველის გამზირზე სამართალდამცველებმა მას დაკავების მიზეზი არ განუმარტეს. გაბედავამ ჟურნალისტებს ვიდეო მასალას გადასცა, რომელიც მისი თქმით დაკავებისას გადაიღო. გაბედავა აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიების ჩატარებას ითხოვს. 4 საათის მანძილზე ვითხოვდი ადვოკატს, სახალხო დამცველს და მე არ მქონდა იმის საშუალება, რომ დამერეკა. ისინი მეუბნებოდნენ, რომ არ დარეკო, არ შეიძლება და თუ ტელეფონს ამოვიღებდი, წამართმევდნენ. ბოლოს გამოსავალი იმაში ვიპოვე, რომ ჩუმად ჩავთო ტელეფონი, Facebook-ზე ლაივი გავუშვი და ამ ლაივში 15 წუთის მანძილზე ისმის, თუ როგორ ვითხოვ ადვოკატს, სახალხო დამცველს, ისევ რიგიძე რო არ გადაწყდეს ჯოხი, მე ვითხოვ მაღალჩინოსნების დაკავებას. საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობის 2017 წლის ანგარიში წარადგინა პარლამენტში სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელმა. მოსმენა დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის სხდომაზე მიმდინარეობს. ირნა ფუტკარაძე მისაუბრა 2017 წელს საზოგადოებრივ მაუწყებელში განხორციელებულ სტრუქტურულ და ტექნიკურ ცვლილებებზე და ყურადღება გაამახვილა ახალ გადაცემებზე, რომელთა ეთერში გასვლაც დადებითად აისახა მაუწყებლის ყურებადობაზე. ამ წუთებში ფუტკარაძე დეპუტატების შეკითხვებს პასუხობს. ჩვენ გვაქვს გარე აუდიტორიული კომპანია 2017 წელი გამოირჩეოდა გარკვეული ცვლილებები და როგორც ტექნიკური ასევე კონტენტის მიმართულებით გამოცხადებული იქნა კონკურსი, დაიწყო ტელევიზიის ახალი შენობის დაპროექტების სამუშაოები, გადაწყდა ტელევიზიის გადატანა სხვა მისამართზე, განახლდა ავტოპარკი, განახლდა ტელევიზიის კამერა პარკი და შეძენილია პირდაპირ ჩართვის აპარატურა, სრულად განახლდა და აღიჭრა ნიუსრუმი. დაიწყო რეგიონალური ოფისების ქსელის შექმნა, პირველი ოფისისთვის უძრავი ქონება შეძენილია ქალაქ ბათუმში. შესაბამისად, 2017 წლის ბიუჯეტი ორიენტირებული იყო სწორედ ამ საკითხების გადაჭრაზე. უმუშევრობა საქართველოში 2017 წელს 0.1%-ით შემცირდა და 13.9%-ში ადგეს. ამის შესახებ დღეს გამართულ ბრიფინგზე საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიდა დოდრაძემ განაცხადა. მისი ინფორმაციით, ბოლო 13 წლის განმავლობაში უმუშევრობა ყველაზე დაბალია. ამასთან დასაქმების პრობლემა ყველაზე მეტად თბილისში დგას. უმუშევრობა მაღალი ახალგაზრდებში. დღესვე გამოქვეყნდა 2018 წლის პირველი კვარტლის მონაცემებიც, უმუშევრობა გაიზარდა, თუმცა საქსტატში ამას წლის დასაწყისში ტრადიციულად დაბალ ეკონომიკურ აქტივობას უკავშირებენ. 2017 წელს უმუშევრობის დონემ საქართველოში შეადგინა 13.9%, აღნიშნული მაჩვენებელი წინა, ანუ 2016 წელთან შედარებით შემცირებულია უმნიშვნელოდ 0.1% პუნქტით. 14%-იანი უმუშევრობა გვაქვს პირველ კვარტალში. ზოგადად ეკონომიკური აქტივობა საკმაოდ დაბალია პირველ კვარტალში. საქსტატის მონაცემებს ევროპული საქართველოს წევრი ზურაბ ჭიაბერაშვილი გამოეხმაურა. მისი თქმით, უმუშევრობა საქართველოში ჯერ კიდევ მაღალია და ეს ქართული ოცნების არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. ოპოზიციის წარმომადგენელი მთავრობას რამდენიმე რჩევას აძლევს, მათ შორის გადასახადების შემცირებას ურჩევს. ისევ გაიზარდა, ხო? ამიტომ ყოველთვის როგორც 13.18-ის პირველი დავიდეთ მასვენ. ქართულ ოცნებას არ სურს გაიაზროს მთავარი პრინციპი, რაც წაახალისებდა ეკონომიკურ ზრდას და გაზრდიდა დასაქმებას. ეს არის გადასახადების შემცირება, მთავრობის ზომის შემცირება
რაც ჩვენი პაკეტის ძირითადი ნაწილია და შესაბამისად მეტი ფულის დატოვება ეკონომიკაში, ბიზნესში, ხალხში. ჭიათურაში კოროხნალის მაღაროში დაშავებული მაღაროელი ალექსანდრე დეკანოიძე ქუთაისის ცენტრალურ საავადმყოფოში მკურნალობს, ის რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება. ექიმების თქმით, პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. მას უკვე ჩაუტარდა ერთი ოპერაცია, ამჟამად მიმდინარეობს გამოკვლევები, რის შემდეგაც გადაწყდება, სჭირდება თუ არა პაციენტს ხერხემლის ოპერაციაც. პაციენტი კონტაქტურია, ადეკვატურია, ნათელი ცნობიერებით. ჩივილები რჩება ტკივილზე წელის არეში, აქვს ხერხემლისვეთის დაზიანება, თუმცა ამ ეტაპზე ჯერჯერობით ლაბარაკია მხოლოდ ძვლოვან დაზიანებაზე, ზურგის ტვინის დაზიანების არანაირი ნიშანი არ ჩანს, თუმცა იმის გამორობს ჯერ 24 საათიც არ არის გასული ოპერაციიდან, თავზე ალბათ ხვალ გავაღრმავებთ კვლევას. Good Human Rights Stories ევროკავშირის ინიციატივაში მონაწილეობა საქართველოს მიიღებს. საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის ინფორმაციით, ევროკავშირის მიერ 15 ქვეყნისგან სია შედგა, რომელიც ადამიანის უფლებების სფეროში სამაგალითო და წარმატებული ქვეყანაა. დეპუტატის ცნობით, საქართველოს რეგიონში ერთადერთია, რომელიც ხსენებულ სიაში მოხვდა. Good Human Rights Stories ინიციატორი ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი სტავროს ლამბრენიდისია. ინიციატივა ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის მიღებიდან 70 წლის იუბილეს უკავშირდება. ღონისძიების ფარგლებში არაფორმალური ჯგუფი შეიქმნება, რომლის მიზანიც იქნება ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში სამაგალითო და წარმატებული ისტორიების გაზიარება. 2012 წლის შემდეგ ჩვენ თვისობრივი ცვლილებები გვაქვს ადამიანის უფლებების მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ქართულმა ოცნებამ თავისი პოლიტიკის ამოსავალ წერტილად სწორედ ადამიანი აღიარა და თავარი საყრდენი, თავარი მიმართულება ასევე განსაზღვრეთ საქართველოს კონსტიტუციაში, როდესაც საკონსტიტუციო რეფორმის ფარგლებში ჩვენ ადამიანის ღირსება განსაზღვრეთ როგორც უმთავრესი უფლება, რომელიც არ ექვემდებარება არანაირ შეზღუდვას და ის არის აბსოლუტური. ეს კოალიცია ითვალისწინებს წარმატებული მაგალითების გაზიარებას სხვადასხვა ქვეყნებიდან ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში. ეს იმდენად სენსიტიური სფეროა ადამიანის უფლებები, რომ თვითონ ევროკავშირსაც გააჩნია გამოწვევები და ვიბრძვით ამ გამოწვევებთან გასამკლავებლად. საქართველოში მიუხედავად წარმატებებისა ადამიანის უფლებების სფეროში, კვლავაც არსებობს გამოწვევები ისეთ თემებში, როგორიც არის უმცირესობების უფლებები, გენდერული თანასწორობა, გენდერული ძალადობა და ჩვენ თანამშრომლობთ საქართველოს მთავრობასთან ამ სფეროების საუმჯობესებლად. არ შემიძლია არ აღვნიშნო საქართველოს მთავრობის წარმატება პენიტენციალური სფეროს რეფორმის საკითხებში. მთავარმა პროკურატურამ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენისპეციასთან თანამშრომლობით სამსახურებრივი უფლებამოსილების გამოყენებით დიდი ოდენობით სხვისი ფულადი თანხის თაღლითურად დაუფლების ფაქტზე საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ინსპექტორი დააკავა. საგამოძიებო უწყების ცნობით ის მოქალაქეებს დაპირდა, რომ გამოიყენებდა ხელმძღვანელ პირებთან ნაცნობობას და საჯარიმო ავტოსადგომიდან გამოიყენებდა ავტომობილს, რომელიც კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეზე ნივთკიცებად იყო ამოღებული. პროკურატურის ინფორმაციით თითქოს და ამ თანამდებობის პირებისთვის გადასაცემად პატრულო ინსპექტორი მართ საწინააღმდეგო დაეუფლა 6400 $-სა და 4000 ლარს. საგამოძიებო უწყება დაკავებულისთვის აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობის შეფარდებას ითხოვს სასამართლოს კანონით დადგენილ ვადებში მიმართავს უწყება. დანაშაული 6-დან 9 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ბრალდებულმა თავისი ნაცნობები დაარწმუნა, რომ საპატრულო პოლიციის საჯარიმო ავტოსადგომიდან გამოიყვანდა და მათ უკან დაუბრუნებდა ერთ-ერთ სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიების მიერ ნივთკიცებად ამოღებულ ავტომობილებს. სწორედ აღნიშნული თაღლითური სქემის მეშვეობით ომუ დაეუფლა დიდი ოდენობით თანხებს, 6400 ამერიკული დოლარისა და 4000 ლარის ოდენობით. დღეიდან თბილისის ქუჩებში ქვეითი პატრულები გამოჩნდებიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის ფარგლებში დედაქალაქში ტურისტების უსაფრთხოების გასაძლიერებლად 40 ქვეითი პოლიციელი ივლის. ქვეითი პატრულო ინსპექტორები დღეღამის ყველაზე აქტიურ მონაკვეთში წინასწარ განსაზღვრულ ტერიტორიებზე განახორციელებენ პატრულირებას. ტურისტული უსაფრთხოების ქვეით პატრულებს ახალი ტექნიკური აღჭურვილობა აქვთ, მათ შორის სამხედრო კამერები. ჩვენ გვესმის ერთი რამ, რომ თითოეული ქვეითი პატრული აცნობიერებს სრულიად, რომ მისი ძირითადი ამოცანა იყოს მაქსიმალურად სამართლიანი და მკაცრი და რაც მთავარია, მაქსიმალურად მზრუნველი როგორც ჩვენს მოქალაქეებზე, ასევე ჩვენი ქალაქის სტუმრებზე. იქნებით თბილისის ყველა აქტიურ უბანში მაქსიმალურად ორიენტირებული გავუწიოთ დახმარება როგორც უცხოელ სტუმრებს, ასევე ადგილობრივ მოსახლეობას.
ავღანეთის დედაქალაქ ქაბულში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბ-ბინაში უფლებამოსილების გადაბარების ცერემონია გაიმართა. საქართველოს შეერაღებული ძალების მეორე ქვეითი ბრიგადის 21 ბატალიონის ნაკრებმა ასეულმა რეინჯერთა ბატალიონის ნაკრები ასეულისგან სამშვიდობო მისია ოფიციალურად ჩაიბარა. უფლებამოსილების გადაბარების ცერემონიას ბოლოს ამერიკელმა და ქართულმა სამხედრო მოსამსახურეებმა სამახსოვრო საჩუქრები გაცვალეს. 7 თვის განმავლობაში ქართული ქვედანაყოფის მთავარი ამოცანა მტკიცე მხარდაჭერის მისიის მთავარი შტაბ-ბინის უსაფრთხოება და ბაზის პერიმეტრის კონტროლი იქნება. მინდა რეინჯერთა ბატალიონის გაძლიერებული ნაკრები ასეულის მეთაურს მის მმართველობას, ველპირად შემადგენლობას მოგულოცო. მტკიცე მხარდაჭერის მისიის წარმატების შესრულება, რაც შეეხება ჩვენ ქვედანაყოფს, ჩვენ დღეიდან შევუდგებით აღნიშნული მისიის შესრულება შემდგომი 8 თვის განმავლობაში. ჩვენ მისია დავამთავრეთ მშვიდობიანად, უდანაკარგოთ, რაც მეტად მნიშვნელოვანია და ასევე მინდა უსურვო 21 ბატალიონის გაძლიერებულ ასეულს მშვიდობიანი და წარმატებული მისია. კამპანიის ძალა ევროპაშია. ფარგლებში კოალიცია ევროატლანტიკური საქართველოსთვის წევრები მხარდამჭერებთან ერთად თელ-ავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებს შეხვდნენ. შეხვედრა მიზნად ისახავდა ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისა და რუსული პროპაგანდის შესახებ სტუდენტების ინფორმირებულობის დონის ამაღლებას. შეხვედრა ღია დისკუსიის ფორმატში წარიმართა და სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ მათთვის საინტერესო კითხვებით კოალიციის წევრებისა და მათი მხარდამჭერებისთვის მიემართათ. ჩვენ ვართ მასთან ახლოს და ამიტომ გვამს ერთი ჩვენ როგორც ქართველი ერი ვართ ევროპელი ერი და ისტორიულად აუცილებლად უნდა ვიყოთ ევროპის კავშირშიც, ნატოშიც, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა მე ვერ ხვდავ სხვანაირ გამოსავალს, არავითარ შემთხვევაში არ დაიკარგება ამით არც ქართული ტრადიციები, არც ქართული ადათ-წესები. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოსახლეობა ინფორმირებული იყოს იმასთან დაკავშირებით, თუ რატო არის მნიშვნელოვანი საქართველოს დაუახლოვდეს ნატოს და ევროკავშირს. ცხადია, რომ ამ მიმართულებით თუ კი განვითარდება ჩვენი ქვეყანა იქნება უფრო მეტად დაცული. პარიზში ცხოველთა ჯანმრთელობის დაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ყოველწლიური 86 გენერალური სესია მიმდინარეობს. მას სპეციალური მოწვევით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი დაესწრო. მინისტრმა გენერალური სესიის ოფიციალური გახსნის ცერემონიაზე დელეგატებს მისასალმებელი სიტყვით მიმართა. სესიას ესწრებოდნენ და სიტყვით გამოვიდნენ სხვადასხვა ქვეყნის სოფლის მეურნეობის მინისტრები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ცხოველთა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის 86 გენერალურ ასამბლეაზე გადასტარო საქართველოს იქნება ევროპული შეხვედრის მასპინძელი, სადაც 53 ქვეყნის დელეგატი ესტუმრება ჩვენს ქვეყანას. ეს არის დიდი აღიარება იმ პროგრესის, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ცხოველთა ჯანდაცვის უზრუნველყოფის გზაზე. კლიმატის ქმედებაში მიღწეულ წარმატებაზე აღმოსავლეთ ევროპის, ცენტრალური აზიის და კავკასიის ქვეყნებმა ქართულ მხარესთან ერთად კონფერენცია გაამართეს. რეგიონული დიალოგის მსვლელობაში განსაკუთრებული ყურადღება ეროვნულ დონეზე განსაზღვრული წვლილი შესრულებას დაეთმო, რომელიც ასახავს ქვეყნის ეროვნულ ვალდებულებებს პარიზის შეთანხმების ფარგლებში. ქვეყნების მიერ სათბური გაზების გაფრქვევის შემცირებაზე აღებულ ვალდებულებებს გულისხმობს. მათი გამოქვეყნება და შესრულება პარიზის შეთანხმების შემადგენელი ნაწილი, რომელსაც კლიმატის ცვლილებების შესახებ გაეროს კონვენციის მონაწილე 196 ქვეყანამ 15 წელს მოაწერა ხელი. შეხვედრაზე წარმოდგენილი დელეგატები სხვადასხვა ქვეყნების ყურადღებას გაამახვილებენ თუ რა ღონისძიებები უნდა დაიღოს თითოეულმა სახელმწიფომ იმისთვის, რომ სათბური გაზების ემისიები შემცირდეს და შესაბამისად შემცირდეს კლიმატის გავლენა სხვადასხვა სექტორზე. კლიმატის ცვლილება მნიშვნელოვან გავლენას ახდენს მოსახლეობაზე, ეკონომიკისა და სოციალურ სექტორზე, მაგრამ ამავდროულად კლიმატის ცვლილება განვითარების შესაძლებლობასაც იძლევა, რადგან საზოგადოებებსა და მთავრობებს ცვლილებების გატარებისკენ უბიძგებს და ხელს უწყობს ასევე თანამშრომლობას მდგრადი განვითარების მიზნების მისაღწევად. აქ ერთად ვართ ასექვია ფოტოგამოფენას, რომელიც საქართველოს ეროვნული არქივის საექსპოზიციო დარბაზში გაიხსნა. ექსპოზიციაზე საქართველოს ეროვნულ არქივში, ლიტერატურის მუზეუმსა და კერძო კოლექციებში დაცული უნიკალური ფოტომასალებია წარმოდგენილი, რომელიც აფხაზეთის რეგიონში საზოგადო მოღვაწეებისა და პოლიტიკოსების ხელოვნების ურთიერთობებს ასახავს. გამოფენა ერთგვარი გზავნილია საერთაშორისო საზოგადოებისა და ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრები თანამოქალაქეებისადმი, რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანური ურთიერთობების აღდგენა. აქ არის ასახული ის ფოტოსურათები, რომელიც მოიცავს მე-19 საუკუნიდან ჩვენს ერთად ყოფნას. დაწყებული ილია ჭავჭავაძის ჩასვლა, ჩაბრძანება აფხაზეთში და დამთავრებული იმ ჩვენი მეგობრობის ზეიმით, რომელიც წლების განმავლობაში ტარდებოდა რუხში და რომლის სული ჩამდგმელი გახდათ
შვილის შარტავა. გამოფენას წარმოდგენილია როგორც ეროვნულ არქივში დაცული ფოტო და კინოდოკუმენტები, ასევე ლიტერატურის მუზეუმში დაცული დოკუმენტები. მინდა გითხრათ, რომ ეს გამოფენა არის ძალიან მრავალფეროვანი და საინტერესო იმ კუთხით, რომ აქ არის ასახული ამ დოკუმენტებზე თითქმის ყველა ასპექტი ამ ურთიერთობისა, კულტურა, სპორტი, პოლიტიკა და ასე შემდეგ. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია მე 18 საათზე დაგიბრუნდებით დროებით. ნაწარმოები შეიცავს თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. ნუ აიძულებთ ბავშვებს ისუნთქონ თქვენი კვამლი. მოწევა მავნებელია